გამარჯობთ მეგობრებო, თქვენ უყურებთ Liquid Dogmas. მე ვარ თამარი და დღეს ჩავწერთ თამარის live 6, რომელშიც საუბარი იქნება ვეფხის ტყაოსნის სათაურის შესახებ. ვეფხის ტყაოსნის სათაურის შესახებ. ვიმეორებ, რადგან ეს დიდად მნიშვნელოვანი თემა არის. Da ჩვენ ქართულ საზოგადოებაში ხშირად გვხვდება, რომ იძახიან ვეფხვის ტყაოსნის ამბავს. Ვეფხვის ტყაოსნის ამბავი შეიძლება სადღაც სხვაგან დაწერილა, მაგრამ არასდროს არ დაუწერია შოთა რუსთაველს ვეფხვის ტყაოსნის ამბავი. Არამედ ჩვენმა დიდებულმა შოთა რუსთაველმა დაწერა ვეფხვის ტყაოსნის ამბავი. Ვეფხვის ტყაოსნის ამბავი არის სულ სხვა რამ, ვიდრე ვეფხვის ტყავის მფლობელობა. Მე მინდა ვისაუბრო იმაზეც, რომ აქ სათაურში არ არის შეცდომა და აქ არაკრია ასობგერა ვ, არამედ რომ გადავშალო და 209 სტროფი წავიკითხოთ, აქაც ასევე გვხვდება ზედაჯდა შავსა ტაისა, მერანი რამე შავია, თავსა და ტანსა ემოსა, გარეთმა ვეფხის ტყავისა. დავაზუსტეთ, რომ პოემაში არ არის შეცდომა, არამედ არც სათაურში და არც პოემაში თავად ვეფხის ტყავი, როცა არის ნახსენები, არ არის შეცდომა და არც არასდროს დაწერილა იქ ვეფხვის ტყავი, არამედ ვეფხის ტყავი. ეს ფრიად მნიშვნელოვანია, რადგან თვითონ ამ ცხოველს ვეფხვს ავტორი მოიხსენიებს როგორც ავაზად პოემაში და არა ვეფხვი. ვეფხვის სიტყვა ნახმარი, ანუ გამოყენებული არ არის. ახლა მინდა ვისაუბრო იმაზე, თუ რას ნიშნავს ვეფხის ტყაოსნის მფლობელი. ჩემი აზრით, ჩვენ თუ განვმარტავთ, ჩემებური განმარტებით, წინა ლაიფებში იცით თქვენ, მე ვმარტავ ან ქართულ ანბანს, ქართულ ანბანში ასობგერა ინიმდე, ანუ მეათე ასობგერამდე, ანიბანი, განიდონი, ენივინი, ემერვე, ზენი და თანი, უფრო სწორედ ზენი, ემერვე და თანი, რომ მოგვითხრობს ეს სამყაროს წარმოქმნის ამბავს და რომ ანიმ ღმერთმა, ანუ ქუმერების მთვარის ღმერთმა ანიმ წარმოთქვა ბანი და ბანი გავიდა განზე და ავიდა დონეზე და ასე შემდეგ. აქ არის ნახსენები ვინი და ენი, ხო? ჩემი აზრით, ვინი და ენი, აი სწორედ ამ სისტემის, მთლიანი ანბანის ერთ-ერთი ფხა, რომელიც მხოლოდ ერთ ამბავს მოგვითხრობს, აი ეს ფხად არის მოხსენიებული, სწორედ ეს აი უნდა ინახება ამ ვეფხის ტყაოსნის სათაურში. და სწორედ აი ამ ვინი ენის ფხის შესახებ, მფლობელი, ამ ვინი ენის ფხის ტყავის მფლობელი, რომელიც არის უცხო მოყმე, ყავს ასახული შოთა რუსთაველის პოემაში. და ასე დაარქვა ასევე ამ ვეფხის ტყაოსანს, რადგან ეს არის საოცარი ამბავი. თუ როგორ შეიქმნა ენა, ვისი ენა და რა ენაზე არის საუბარი. თქვენ თუ ამაში ეჭვგებარებათ, შეგიძლიათ გადაამოწმოთ, შეგიძლიათ შეამოწმოთ და შეგიძლიათ ისიც გაარკვიოთ, რომ არის აქ ვეფხვი ნახსენები თუ არ არის ვეფხვი ნახსენები, რა შუაშია ვეფხი ვეფხვთან და შეგიძლიათ მომწეროთ თუ რაიმე სხვა ინფორმაციას მოძებნით და ამ ინფორმაციასთან ექნება კავშირი, შეგიძლიათ მომწეროთ, ძალიან გამეხარდება. მაგრამ ჩემი აზრით, ეს ინფორმაცია მე მგონი დღემდე არავის განუხილავს და ყოველთვის რაც კი აქამდე მომისმენია, ყველა იძახის, რომ ვეფხვის ტყავი, ვეფხვის ტყავი, ვეფხვის ტყავი, სისულელეა ვეფხვის ტყავი. განდობილი პიროვნებები იყვნენ ვინი ენი ფხის ტყავის მფლობელები, იმ ტყავის მფლობელები, რომელიც
ამოღებული იყო აი ამ ანბანთან, რომელშიც დამარხული არის ყოველი საიდუმლოებანი და აი ამ საიდუმლოების მფლობელი ადამიანები, რომლებიც იყვნენ განდობილი და ზეციდან იღებდნენ პირდაპირ ინფორმაციებს და შემდეგ ამის გამტარი იყვნენ და გვაცდიდნენ ჩვენ ამ ინფორმაციებს, რომლებიც ცხოვრობდნენ და ახლაც ცხოვრობენ ქვაბულებში. Სწორედ ამაზეა საუბარი და არა ვეფხვის ტყავის მფლობელებზე, რომელიც ასევე ასახული სურათებზე ვეფხვის ტყავის შემოსილი თავზე ქუდი ვეფხვის ტყავისა არა, სისულელია, ჩემი აზრით დიდი სისულელია და არ ვიცი, შევამოწმოთ ეს, გადავამოწმოთ, იმედია ამას ყურად მიიღებს მეცნიერების საზოგადოება, მეცნიერული საზოგადოება და ამას შეასწორებს და შეამოწმებს და იტყვის სისულელეებს ლაპარაკობ თამარ ან იტყვის ვაუ რა მაგა რაღაცას მიაგენი თამარ, ასე რომ გაუზიარეთ მეგობრებს, მოიწონეთ ვიდეო თუ მოგეწონათ, მითხარით რამე, მითხარით ძდარი ვარ, არა ვარ ძდარი, რეებს ვბოდავ თუ ძალიან მაგა რაღაცებს ვიძახი, ასე რომ გემშვიდობები დღეს, დღეისათვის სულ ეს იყო და ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ თემებზე, შემდეგ გიჟურ თემებზე ვისაუბრებთ. გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, საუკეთესო სურვილებით, მომავალ შეხვედრაზე. დამშვიდობება ყოველთვის მიჭირს, მოსალოდნელია არა, დამშვიდობება მიჭირს ყოველ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ლაპარაკი და უსასრულოდ ვილაპარაკებდი, რომ მალაპარაკა ახლა, მაგრამ გაჩერდები, დღეისათვის სულ ეს იყო და მომავალ შეხვედრამდე.